გამარჯობა, ეხლა გაჩვენებთ 25 ევროთ რა პროდუქტები ვიყიდე რომში. დავიწყოთ. ფისტას პასკა 5 ევრო დაახლოებით. ეს პური გამომცხვარი ცხელ-ცხელი, სამი ცალი. ეს წყალი, ეს ენერგეტიკული, ეს დაჭრილი რაღაცა მაიმუნობა. სამჯერ შევბრუნდი მაღაზიაში, ქალბატონო, ხო არ შეგეშალათ ფასი მეთქი და არა თათია შვილო, ესეთი ფასები გვაქვს, წაიღეო. ეს ზეთის ხილი, ეს ყველი თირკმელებისთვის ყოფილა ძალიან კარგი, ეს რომაული ყურძენი, რომელიც შლაკები ყველაფერი გამოაქვს და იწმინდება ორგანიზმი, ეს აქაური თევზი, წითელი, ესეც აი ეს ვერ ამოვხსენი რა არის, ოღონდ რაღაც აი მახინჯი რო იყო, იმიტომ ვიყიდე, უნდა გავსინჯო ესეც. და აი ეს ყველაფერი დაჯდა 25 ევრო და გამყიდველმა მითხრა, რომ თათიაო გენაცვალე რახან ესე დაიხარჯეო, ამ ფასში ასევე შევიყვანთ სასტუმროს. აი ხალხო, 25 ევროთ. აი ეს სასტუმროს ნომერი კოლიზეუმის გვერდზე.